პირველად მოხდა ჩემს ცხოვრებაში საოკუპაციო ზოლთან ძალიან ახლოს მომიწია ყოფნა და აი ეს არის ის ნახატი რომელიც მე დავხატე რაღაც აი ამ ემოციების ფონზე ანუ საოცარი იყო ჩემთვის პირადად ამდენი ამბის მე იქ მოხვედრა ყოველ დღე ყოველ წამ შეიძლება სხვადასხვა რამ გახდეს შენთვის ინსპირაციის წყარო ხშირად დავდივარ ნიქოსში საოკუპაციო ზოლთან და იქიდან ინსპირაციი ძალიან ბევრი ნამუშევარი მოხვდა ხატული Mă vor tecla melate, odsta samitlis, maloferi da izco parizidan, mohti parisi, nahe i kaurim hature bimon marce, a se veceni cartualim hature bit, da, maloferma imdena timok meda cemzerom, met zalien mominda, da, met o hatua. Gav șobidan, romt kvarum zalien gamovirce odit kvam hrivan, scola și vin meșevim cinerum kargat hata, o sa arace ule privrogor scola, hatua za are s-o desarmiulia, maloferi cemit, da, vizpe hatua, da, რამდენიმე თვეში მივიღე მოწვევა Art Expo-დან. თავიდან წერილი ცოტა უცნაური იყო იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი ასაკი და ასაკის და მიხედვით ნამუშევრები ცოტა შეუსაბამოდე ჩვენაც და ამის ბევრად უფრო გავრცობა და რაღაცების ადასტურება მოგვთხოვ, თქვა ჩემი დაბადების მოწმობის, ნამუშევრების სხვადასხვა ფორმით გაფართოება. Ოქროსფერ სერიაზე მუშაობა, როცა დავიწყე, ძალიან ბევრმა ხელოვნებმა ცოდნა მხატვარმაც ნახა და მათ, ასე ვთქვათ, ახალი სახელი შეურჩიეს ამ ყველაფერს მონოტონიზმი და, ну, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს და ჩათვალეს, რომ ახალი სტილია მხატვრობაში და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ჩემი პირველი გამოფენა ოქროსფერ სერიაში უგულისხმობ გამართა სახვითი ხელოვნების მუზეუმში. გამოფენას მოყვა ვენეციის ბიენალეს მოწვევაც, თურმე ყოფილან წარმომადგენლები, შემდეგ იქიდან გამოფენიდან უკვე აქაც მეწვნენ სახელოსნოში, ბინალეზე ერთ-ერთი ყველაზე პატარა მონაწილე ვიყავი მათი არსებობის მანძილზე. Revandeli gadmosahe, didan rocavi urobiu, tkva da, titli sukan, ძალიან რთული იყო იმ დროს, წარმომედგინა, რომ თქვა, მოხვდებოდი Art Expo-ზე, მოხვდებოდი ვენეციის ბიენალეზე, ჩარტაზებოდა ჩემი გამოფენები ძალიან ცნობილ საგამოფენო სივრცეებში და იმ დროს ძალიან მიჭირდა ამ ყველაფრის გაანალიზება, მაგრამ დღეს რო უყურებ, ხვდები რომ არც ისე პატარა რაღაცები მომხდარა თურმე ჩემს ცხოვრებაში. ვფიქრობ რომ არის ეს ყველაფერი ის რაც მინდა რომ მთელი ცხოვრება ვაკეთო, იმიტომ რომ ვფიქრობ ისე იქცა ჩემთვის როგორც ადამიანს ჭირდება ჰაერი, რომ იცოცხლოს და ისუნთქოს, დღე არ გავა საათი არ გავა, რომ არ ვიფიქრო თქვა დღეს რა გავაკეთე, როგორი ნახატი დავხატო ან რაზე ვიმუშაო. 2024 წლისთვის ჩანაფიქრი ძალიან ბევრი მაქვს. რაღაცები უკვე დაიწყო, მაგალითად ერთ-ერთი არის აუქციონი, რომელიც ხუთეულში არის შესული ამერიკაში და ჩემ და წარმოუდგენლად ამერიკის გამოფენის შემდეგ თურმე ჩემს გალერის ერთ-ერთ სტუმრად ყავდა მოწვეული ჟინ შაპირო, შაპიროს აუქციონის დამფუძნებელი და იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი გამოფენა დაემთხვა Art Basel-ს, რომელიც მაგ პერიოდში ტარდება დეკემბერში, ვერ მოვიდა, რადგან იქ იმყოფებოდა და სულ ჰქონდა სურვილი ჩემთან დაკავშირების და რამდენიმე კვირის წინ მივიღე მისგან ზარი და მითხრა, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩემს აუქციონზე მოხდეს შენი ერთი ნამუშევარი და ეს ნამუშევარი უკვე შერჩეული ჰქონდა წინასწარ, იყო ოქროსფერი ტილო, პეიზაჟი. Da, მე ძალიან ბედნიერი ვიყავი და იმ წამს ძალიან დავიბენი, რეალურად ვერ მივხვდი როგორ შეიძლებოდა მომხდარიყო ეს ყველაფერი ჩემ თავს. Რა თქმა უნდა, მიოცნებია ყველა მხატვარს აქვს ოცნება, რომ მოხდეს ისეთ აუქციონზე, როგორც არის შაპირო და ასე შემდეგ და ჩემს თავსაც მოხდა ესეთი რამე და ბედნიერი ვიყავი. 27 იანვარს გამართება აუქციონი და ნახოთ, მთავარი შედეგია ალბათ. Ფიქრობ ყველაზე სწორი რამ რაც შემძლია ახლა თქვა იქნება ის რომ მოხდა ისეთ ადამიანების გარემოცვაში რომლებიც ჩემთვის სასიკეთო იქნება. Კარგი ადამიანები უნდა შემოიკრიფო შენ არ შემო რომლებიც თქვა გეტყვია რომ კი შეგიძლია რატო ფიქრობ რომ არ გამოგივა და ასე შემდეგ. ისინი უნდა გახდნენ შენთვის ძალა რომ რაღაცა ახალი ან ახლებურად გააკეთო უკვე არსებული.